ვარსკვლავ და წარმოგიდგენ სიმღერას ივლა. მალე ახალი წელი, თავზე დაგვათენება, როგორი მეკლაცნობა, ისე დაგვებედება. თუ შემოვა მარიკა, მეყოლება კუპები, თუ ჩაჩურა შემოდა, თუ და დავიღუპები. ანანო შემოვიდა, მოჭიწიკე ჰანგები, დედათაში შემოვიდა, დამალე ფერანგები, ვახო უკვე ჩვენია, მოვა დაეყუდება, მითხარი და მახაზებს, მეკლაცნ მოუხდება. Mama trenis mego pari tashiris mari esaris yuza mererarom ursaglia da etiqualia esaris yuza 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 akhatki samgabe usur gaspidebi agar adaprobi kalisken agar gavixedebi დიეტას უასვამო ხაჩოზე თქვენ ფენტაფილოს არ გაცვლი ეთკობაზე ათოზე აღარ მინდა ხინკალი აღარ სორი წადები თქვენ თუ გაგიხარდებათ 20 კილო გავხდები საიტა თქვენ გამიჯოს მეციკით გავხანდები თავარ მარაც უნდა დგოს აღარ აღგაკანდები როდის როდის გვერდისება ეს ნედა ეს პედიერება დედავი როდის შეხედავს ქვაბიდან ჯამას მეტავი როდის მალე მოვა ახალი წელი ყველაფერს მერდა მუთაძნელი ლოზინა ხელს აკერებს ახო ვეფხვდებია გილოს ახალხო აუ ხერი